ჩვენი გვარს არ დავასახელებ, მოკლედ ერთ ჩვენ ახლობელს თამაშობდა დიდი ხანი ლანჩხუთის გურიაში რა, სადაც მსმენელად ყავდა კაკაბაძე. შალიკია კაკაბაძეს ეძახდნენ იქ რა მე. ძალიან ძველი ამბავია, ხო? ხო, ძალიან ძველი ამბავია და ლანჩხუთის მსმენელი იყო 20 წლის მანძილზე რა. ხო და ახალგაზრდა ფეხბურთელი აიყვანა კლუბში და ათამაშა ძალიან დიდი ხანი და ეს ფეხბურთელი გახდა ერთ-ერთი წარჩინებული ლანჩხუთისთვის და საქართველოსთვისაც, მაგრამ ძირითადად ისეთი აი გამოჩენა მისი და სპორტული კარიერა ყველაზე პროდუქტიული აღმოჩნდა ამ გურიაში კაკაბაძის დროს. გავიდა წლები, ეს ანუ ჩვენ მეგობარს გაუჩნდა შვილი, გაიზარდა ეს შვილი, გახდა 20 წლის და მოიყვანა ცოლი რა. ნუ ცოლი მოიყვანა, გადაიხადეს 300 ქორწიანი, 300 კაციანი ქორწილი და სამწუხაროდ გამორჩა რა მცნელის დაპატიჟება. აი ხო იცი რომ ვიღაცა გამოგრჩება ისეთი და აი გამორჩა რა. ერთ-ერთი მისი საყვარელი ადამიანი, მცნელი, ეს კაკაბაძე გამორჩა. ეს კაკაბაძე მაინც ხო და მეორე დღეს ურეკავს კაკაბაძე ამ ფეხბურთელს ყოფილს რა, რომ ბიჭო, შენი ესეთო, შენი ისეთო. ეს უკვე გვტარია, აი ხვდება რომ დამნაშავეა და რო ვერ ხმას ვერ იღებს. 11 კაცში გახვედრებდი შენი. 20 წლის ბიჭი 11 კაცში გახვედრებდი, 300 კაცში როგორ ვერ.